ჩემო ტკბილო, დებო და ძმებო, დღეს ვიყავით ჩემ ირინასთან, აგე ჩვენი ირინა, ხო და ვაზიარე. აგე რახა თვითონ მოგესალმებათ, აბა უთხარით სიტყვა რაღაც. ჩემო საყვარელო სულიერო დებო და ძმებო, პირველ რიგში გილოცავთ დღევანდელ დღეს, დინაობას, შეგვეწიოს ყველას მისი მადლი მთელ საქართველოს და აგვიფაროს მისი შემწეობით და მადლმოსილებით. დღეს კიდე გავხდი ღირსი, მამაო ჩამთვალა ღირსად კიდე რომ მე ვზიარებოდი და მადლობა მამაოს ამისთვის და იმედია კიდევ დიდხანს ვიქნებით. შემდეგ ტაძარში მოხვალ და ეზიარები. აი მერე ტაძარში შემოგიერთდებით, მენატრებით ყველა ძალიან და შეგიძლიათ რომ მოხვიდეთ თქვენც, აღარ მაქვს პრობლემა, ახლა აღარ შეგეშინდება თქვენც არ გადავადო რამეო და არ არის პრობლემა. აბა გამომიარეთ ხოლმე, კიდე ადიხართ ვიცი და კიდე გამომიარეთ. მომიხსენეთ ლოცვებში, აბა გაიხარეთ და კარგად იყავით. შეგეწიოთ. მე ვიცი რომ მიხსენიებთ ყველა ლოცვებში, თქვენი იმედი მაქვს ყველაზე მეტად ყველა ახლობლებთან შედარებით, ყველასთან შედარებით თქვენი იმედი მაქვს ყველასი. მიყვართათ ყველა გამირჩევლად ძმისა თუ დისა. იცოცხლეთ.